მოგესალმებით ბატონო ალექსანდრე, ძალიან დიდი მადლობა რომ გამონახეთ ჩვენთვის დრო და ხართ დღეს ჩემი რუბრიკის სტუმარი. გამარჯობა, ჩემო ნანა. ძალიან დიდი შემოვნება თქვენთან ერთად ვიყო ახლა. ბატონო ალექსანდრე, ბოლო რამდენიმე წელია საქართველოში ყოველთვის ანტროს ჩამოდიხარ და ეს არის დაკავშირებული რა თქმა უნდა როგორც ფესტივალთან, ასევე გარკვეულ სხვა მცირე პროექტებთან. ბუნებრივია ყოველ წელს სხვა შთაბეჭდილებებით ბრუნდებით. აი წელს წლევანდელი წელი როგორ ფიქრობთ რით იყო გამორჩეული? Ну, მე ვცდილობ ესე გლობალურად შევხედო ამას. Глобалურობა არ არის აუცილებლად, არ ნიშნავს აუცილებლად, რომ ეს უფრო უკეთესი და უფრო საუკეთესო ისე ვთქვათ გზა დანახვის. მაგრამ აი, ну, კაბინეტები იცვლება, პოლიტიკა იცვლება, ერთი პრეზიდენტი მეორე, პრემიერ-მინისტრი. აი, მაინც ფლირო თანდათანობრივად ისე ვთქვათ იზრდება ჩვენი ქვეყანა. პატარა ბევრი ნაბიჯი უკან რა თქმა უნდა ქონდა გადადგმული, მაგრამ მე ვთვლი მაინც რომ მეტი გვაქვს გადადგმული წინ და ეს מחარებს ძალიან. ხერა შეგეხებათ თქვენ ბატონო ალექსანდრე, უწრფელად რომ გითხრათ, არასდროს გიფიქრიათ სხვა პროფესიაზე პიანისტობის გარდა? 14 წლამდე კი ძალიანაც ხშირად. და რაზე ფიქრობდით? ო, ავია კონსტრუქტორობაზე. იმიტომ რომ ეს მქონდა მე ესეთი ეშხი და გატაცება და გატაცებაზე მეტიც, იმიტომ რომ ეს მიყვარდა მანიაკურად აბსოლუტურად. ნებისმიერი კონსტრუქტორები, სათამაშოები, ესეთი სტილი სათამაშოების, რომ ხელით რაღაცა უნდა ადამიანმა გააკეთოს. და ეხლაც მაქვს ეს დარჩენილი. ვიცი რომ ლეგოს კონსტრუქციებს წელს წელიწადში ერთხელ, ეს არის უკვე ტრადიციად, ყველაზე რთული ლეგო უნდა ვიყიდო და საღალწულო თავში. მე ვიცი რომ დედის ქალბატონის სვეტლანას დამსახურება ის რომ დღეს თქვენ ხართ პიანისტი. ესეა. ისიც ვიცი რომ თქვენ ერთგან ახსენეთ რომ იყავით ძალიან ზარმაცი, როგორ ახერხებდით ამ თვისების ფონზე საათობით შემდეგ ინსტრუმენტთან მეცადინეობას? იცით რა, პრინციპში ნამდვილი მეცადინეობა, ჩაღრმავებული, აი ესეთი რომ იგივე იმავე დროს გაძლევს უნარს, რომ აი შემდეგ კიდე ერთი საათი რომ დარვიყავი და კიდე ამის მერე კიდე, როგორ არ გეშინია დაღლილობის. ეს მე ვისწავლე მხოლოდ აი ფთლიანად რო გავიზარდე. და მანამდე რა იყო? მანამდე იყო მეგობრები, ცხოვრება, ყველაფერი აბსოლუტურად. მე მაინც და მაინც ესეთი ვერ გახვდი, ნუ ვერც გამხადეს და ნუ ალბათ ვერც გამოუვიდათ, რომ ნუ უმთავრესად სახში რომ ეჯდა და მე მეცადინა. მე ვიცი რომ საკმაოდ ბევრი დრო მაქვს დაკარგული იმ პერიოდში. მაინც ვთვლი, რომ უმთავრესად ჩემი მუსიკალური ცხოვრება არის წინ. ძალიან მარტივი არის ამისი ისე ვთქვათ ახსნა, იმიტომ რომ ამდენად ბევრი ნაწარმოებები, რაც ნუ რისი დაკვრა ნამდვილად აუცილებლად მინდა სანამ გადავალ სხვა განზომილებაში. ამდენად ბევრი არის ეს ნაწარმოები, რომ ამის დაკვრა აუცილებლად მოახერხა. თქვენი პირველი სერიოზული წარმატება კარიერაში თუ არ ვწდები კონკურსთან არის დაკავშირებული. 1980 წელს ჩატარდა ერევანში ამიერკავკასიის კონკურსი. და ეს იყო ჩემი პირველი კონკურსი და პირველი წარმატება და პირველი კონკურსის მოგება. და მას შემდეგ იყო ძალიან დიდი წარმატებები თქვენს კარიერაში. 1992 წელს თქვენ შეერთებულ სტატებში გადახვედით საცხოვრებლად. ერთი შეხედვით ჩანს, რომ ყველაფერი ძალიან იოლად წარიმართა თქვენ შემთხვევაში. მაგრამ ალბათ დღევანდელი გადმოსახედი და თქვენ გახსენდებათ რაღაც სირთულეები, რაც იყო. რა გახსენდებათ ყველაზე მძიმედ, ყველაზე რთული რა იყო მაშინ? ყველაზე დიდი სირთულე, რაც მე მაქვს ცხოვრებაში. და ყველაზე ძნელი რამე, რასაც ვაკეთებ მე და ალბათ ყოველთვის გავაკეთებ, არის დაკვრა როიალზე. და ამაზე რთული არაფერი არ არის. მაგალითად, ამერიკაში გადასვლა რთული პერიოდი არ იყო, რთული პერიოდი. ძალიან სასიამოვნო პერიოდი იყო. ხო, ну, რა თქმა უნდა, სირთულეები ესეთი, ну, მე ნაკლებად მოსალოდნის სირთული, როგორც ну, რო ემშვიდობები მშობლებს ამერიკის წასვლის წინ. კი,
რთულია. მაგრამ შეგვიძლია თქვენ ჩვენ ამაზე ფოკუსი გავაკეთოთ. არა, არ მგონი არ ხის. იმიტომ რომ რთულია, მაგრამ უკვე იყურება წინ, რომ წინ იქნება კიდე რაღაცა კიდე უკეთესი. კაცრი ლექტორი ხართ? საკმაოდ. ერთი მაგალითი მოხდა ესეთი დიდი ხნის 12-13 წლის წინ მოხდა ერთი ჩემი ერთ-ერთი უსაყვარლესი სტუდენტი არც აქვს ნიშნობა რომელ სკოლაში და რომელ ქვეყანაში ეს იყო უკრავდა ჰაიდნის სონატას გაკვეთილზე და ნუ ახლა შეიძლება ადამიანს არ მოეწონოს მუსიკოს არ მოეწონოს მაგრამ მე ღრმად არ მოეწონა მაგისი ისე ვთქვათ იქ არ ყოფნა და მუსიკასთან ერთად არ ყოფნა და რაღაცნაირად არ მოფერება მუსიკას და თავისი ნიჭის დავიწყება რაც მე შემოშნია და ნუ მამ ვერ ვაპატია ეს და უთხარი და ამაზე მეტი არ მითქვია ვიდრე ინგლისურად თქვი რა მოგივიდა შენ ძალიან ცუდა დაუკარი ან მეტი არაფერი არ მითქვია და ამას მოყვა 45 წუთიანი ისტერიკა საწყალი გოგოსი და მე ეს არასდროს დამაჯდა, იმიტომ რომ ნუ იცოდა რომ მე ამ ძალიან შვიათად მომდის ესე და ეს ჩემგან ალბათ მიიღო როგორც ნუ რაღაცა საშინელება. მე ვიცი რომ თქვენი მეუღლეც პიანისტი გახლავთ, თუმცა შვილი არის ბიოლოგი. დიახ. ნეირობიოლოგი. დავიჯერო, აი სურვილიც არ ქონიათ თქვენს გზას გაყოლოთ თქვენი შვილი. როგორ ქონი? და განცდებს ჰქონდა ადგილი და პრინციპში ახლაც აქვს რაღაც გარკვეულ დონეზე, მაგრამ უფრო ღიმილით, იმიტომ რომ მე ძალიან ვამაყობ იმ პროფესიას და საერთოდ იმ რჩევას, რაც ჩემმა შვილმა, ჩვენო შვილმა ნიკუშამ გააკეთა და იმიტომ რომ ძალიან ბრძენია და ნამდვილ გული და სულით უყვარს ეს საქმე და ესმის, რომ ამ დარგში აქვს ნამდვილი, ესე ვთქვათ, ნიჭი, ეს კიდე ნამდვილი ნიჭი. და ბოლო კითხვა, ბატონო ალექსანდრე, როგორ არის გაწერილი 2014 წლის ბოლო ნახევარი. ბოლო ნახევარი და მაგრამ 2015-ის პირველ ნახევარზე მინდა დავიწყო, იმიტომ რომ ეს იქნება ჩემი შემდეგი გაზაფხული, იქნება ჩემი პირველი ეგრეთ წოდებული sabbatical. Sabbatical არის პრინციპში გამოშვება, შვებულება. და ეს ნიშნავს ამას, რომ მე უფრო მეტ დროს გავატარებ საქართველოში, რა თქმა უნდა, და კიდე რამდენიმე სხვა გეგმა მაქვს, მაგრამ ერთი არის საკმაოდ გლობალური, რაზეც უნდა შეხვდე ბატონ გურამ მოდიშარიას ჩვენ კულტურის მინისტრს აგვისტოში და მაგრამ წინასწარ არ მინდა მაგაზე ლაპარაკი, იმიტომ რომ მე პირველები ჩვენ გავიგებთ. აი ეს თუ ისე უკვე გაიგეთ. ბატონო ალექსანდრე, კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა, რომ დრო გამონახეთ ჩვენთვის, მე გისურვებთ ყველა თქვენი ჩანაფიქრის ასრულებას და დიდ წარმატებას. ძალიან დიდი მადლობა, ასევე თქვენც.